მოგესალმებით, ყველა ჩემო მეგობრებო, ვიდეო ლესონზე მე ვარ მიშო. დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი გენიალური საიტი, საიდანაც შესაძლებელია სრულიად თავისუფლად და უფასოდ გადმოწეროთ ელექტრონული წიგნები. მაგრამ ამ საიტს აქვს ერთი ძალიან დიდი მინუსი, ალბათ ყველასათვის, ის რომ ამ საიტზე არის მხოლოდ და მხოლოდ იურიდიული წიგნები, ანუ ვისაცა აქვს შეხება იურიდიულ სამყაროსთან, ან სწავლობს იურიდიულზე და ასე შემდეგ. ამიტომაც ჩემო მეგობრო, ვისწავლოთ ასეთ ფაკულტეტებზე, ან უბრალოდ გაინტერესებთ იურიდიული სფერო, მინდა გირჩიოთ ძალიან კარგი და სრულიად უფასო საიტი იმისათვის, რომ გადმოიწეროთ ნებისმიერი და ძალიან კარგი იურიდიული ლიტერატურა. პირველ რიგში გახსნა ჩვენი ბრაუზერები. ამ საიტს აუცილებლად მიუთითებ ვიდეოს აღწერას, ჩემო მეგობრებო. შემდეგ გადავიდეთ საიტზე library.co.uk. ამ საიტზე უნდა დარეგისტრირდეთ, ჩემო მეგობრებო. სხვანაირ შემთხვევაში არანაირად არ გექნებათ უფლება, რომ გამოიყენოთ იურიდიული წიგნები, ანუ გადმოწეროთ ამ საიტიდან. სრულიად უფასოა და რეგისტრაციას და ყველაფერიც. გავიაროთ ავტორიზაცია, მეგობრებო, თუ ხართ დარეგისტრირებული, რა თქმა უნდა. და როგორც ხედავთ, აქ არის განკუთვნილი კატეგორიები: კერძო სამართალი, ადმინისტრაციული სამართალი, სისხლის სამართალი, კონსტიტუციური სამართალი, ადამიანის უფლებათა სამართალი და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი კატალოგია და მითითებულია ამ კონკრეტულ კატეგორიაში რამდენი წიგნია განთავსებული. მაგალითად, კერძო სამართალში 1907 წიგნი, ადმინისტრაციულ სამართალში 610 წიგნი. აი მაგალითად, ავირჩიოთ ეხა საქართველოს კონსტიტუცია. გადავიყვანოთ ქართულ შრიფტზე და ჩავწეროთ საძიებო სისტემაში შემდეგი ტეგი: საქართველოს კონსტიტუცია. დავაჭიროთ ძიებას და როგორც ხედავთ, ამოვაგდო სხვადასხვა ვერსიები, ჩემო მეგობრებო. არის როგორც ასე ვთქვათ, სუსულ ძველი ვერსია, როგორც 1921 წლის, არის 2010 წლის, ცვლილებამდე 2001 წლის, 2002 წლის. ავირჩიოთ ყველაზე ახალი, ჩემო მეგობრებო, რომელიც იქნება სულ ბოლოში, ან აი როგორც ხედავთ 2016 წლის, ავირჩიოთ ის და გაიხნება ასეთი გრაფა. აქ როგორც ხედავთ, არ არის გადმოწერა, ამისათვის ჩვენ უნდა გადავიდეთ ასეთ რაღაცე, გადადით ლიტერატურის ბმულზე. ამის შემდეგ იხსნება PDF ფაილი, ასე რომ ვთქვათ, ბრაუზერშივე. ბოლომდე როგორც კი შეიძლება ეს ლურჯი ზოლი, ჩემო მეგობრებო, გამოჩნდება ესეთი გადმოსაწერი გრაფა. ვაჭერთ მას, ვირჩევთ სასრულ ადგილს და ვაჭერთ save-ს. ამის შემდეგ ველოდები სულ რაღაც რამდენიმე წამი და ჩვენს დესკტოპზე ჩნდება საქართველოს კონსტიტუცია გურამ ნაჭყებიას ავტორობით. თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად გამოიყენოთ, ჩემო მეგობრებო, ეს წიგნი. თუ გაინტერესებთ, წაიკითხოთ და მიიღოთ ასე ვთქვათ იურიდიული ცოდნა ამა თუ იმ საკითხებში. დღეისათვის სულ ეს იყო, რა თქვენთვის უნდა და მესწავლებინა. იმედია, გამოგადგებათ ეს საიტი სასურველი ლიტერატურის პოვნაში, განსაკუთრებით კი იურიდიულ ფაკულტეტზე მყოფ სტუდენტებს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ანუ მომწერეთ Skype-ში. მიშო 1207.